გამარჯობა, მეგობრებო. აბა ეხა უნდა ვარჩიოთ ჩვენი საყვარელი, ძალიან შეუთავსებელი კომბინაციები. აბა, მოდით ვნახოთ მაკარონი და სავარაუდოდ ნაყინი ან მუსი. ნაყინია. არა. არა. მაგრამ წარმოიდგინე, რომ ისეთი ცუდი რაღაცები იქნება, რომ დაბლა ადგილები კიდე დაგჭირდება. ასე რომ მოდი ეს იყოს მეექვსეზე. აი რა არის? პიურე და შოკოლადი გახეხილი? პიურე და რაღაცა. მეშვიდეზე. ეს პიურე და შოკოლადი. ეს არის პიურე და შოკოლადი. მანამდე რა იყო მაშინ? არ ვიცი. რის როგორ? აჰა, ბრინჯი და რაღაცა კრემი. კრემი. თუ ნაყინი. კაი, მეოთხეზე იყოს. პიურე და პავიდლო. არ ვიცი, იყოს მესამეზე მაშინ. შეიძლება უფრო ცუდებიც იყოს და მაგიდო. კარტოფილი და ნუთელა. ნუ ეს იყოს უბრალოდ მოხარშული, სიმართლე რომ გითხრათ, ცუდი არ იქნება, იმიტომ რომ უბრალო მოხარშულ კარტოფილს არანაირი თავისი გემო არა აქვს. შემდეგ მაკარონი და ნუ შეიძლება. მაკარონის და კიტრი. ეს კარტოფილია? აა რა არის ეს? ერთამი. პატარა კარტოფილები რა არის? ხალხმა მითხარით, მეცხრეზე რო დავაყენე ეს. არა. ბურგერია ჩვეულებრივი. კი, და მეათეზე. ნაყინი და ყველი. აუ, ჩემი შოკოლადის ნაყინი გაანადგურეს. გაბაზული ვარ. ბევრი ლაიქები და კომენტარები და მეორე ნაწილი ძალიან მომეწონა ეს, ამიტომ ძალიან ჩქარა მინდა მეორე ნაწილი 500 ლაიკი ძალიან სწრაფად გამიკეთეთ და ვნახოთ. პაკა!